ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათ ზერეაგირების ჯგუფის მორიგი შეხვედრა დასრულდა. მონაწილეები გამყოფ ხაზთან წინა შეხვედრიდან დღემდე დაფიქსირებულ ინციდენტებს განიხილავდნენ. დღეს ცნობილი გახდა საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქის უკანონო გატაცების თაობაზე. ასევე ვრცელდება ინფორმაცია საოკუპაციო ხაზთან მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით, ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებით. კონკრეტულად საუბარია საოკუპაციო ძალის წარმომადგენლების მიერ ავტომატური იარაღიდან გასროლაზე 12 იანვარს სოფელ მეჯვრის ხევთან, მაშინ როდესაც ადგილზე იმყოფებოდნენ ევროკავშირის დამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები. ნინო ფისაძე მუშაობს ერგნეთში, დეტალებით ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინო, გისმენთ. დიახ, ჩვენ ველოდებოდით შეხვედრის დასრულებას, რომ მეტი ინფორმაცია მიგვეღო სოფელ მეჯვრის ხევში საოკუპაციო ხაზთან მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. 13 იანვარს სოფელ მეჯვრის ხევში, იმ დროს, როდესაც ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები პატრულირებდნენ, რუსმა სამხედროებმა რამდენჯერმე გაისროლეს. ჰაერში პროტოკოლის შესაბამისად მონიტორებმა ტერიტორია დატოვეს. ეს საკითხი იყო განხილვის თემა დღევანდელ შეხვედრაზე და ეს დაადასტურა შეხვედრიდან გამოსულმა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის პოლიტიკურმა მრჩეველმაც და ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორის მოადგილემაც. განხილული იყო და ეს მთავარი საკითხი იყო დღევანდელ შეხვედრაზე, თუმცა ოფიციალური კომენტარი და განმარტება ევროკავშირის წარმომადგენლების მხრიდან ან განცხადება არ გაკეთებულა. რაც შეეხება სხვა საკითხებს, საქართველოს მოქალაქეების გათავისუფლების საკითხი იყო დღეს ერთ-ერთი მთავარი საკითხი შეხვედრაზე. კიდევ ერთი მოქალაქე იქნა უკანონო დაკავებული სოფელ მეჯვრის ხევიდან, საოკუპაციო ხაზთან, ხაზიდან იქნა წაყვანილი ახალგაზრდა მამაკაცი. ის ამ დროისთვის ოკუპირებული ცხინვალის დროებითი დაკავების იზოლატორში იმყოფება და დე-ფაქტო რეჟიმის ტყვეობაში ამ დროისთვის საქართველოს 7 მოქალაქე რჩება. ახლა მიდის დეტალებზე მსჯელობა და დეტალების დაზუსტება. ამიტომ ჩვენი მხრიდან ეს არის საერთო პოზიცია, მათ შორის ჩვენი პარტნიორების, რომ საკითხის ბოლომდე ამოწურვამდე თავი შევიკავოთ მსჯელობისაგან. ერთადერთი რაც შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ აღნიშნული ინციდენტი დღევანდელ შეხვედრაზე იყო განხილული. ეს არ არის სამწუხაროდ პირველი ინციდენტი ევროკავშირის მისიასთან დაკავშირებით, მაგრამ მისია აგრძელებს თავის საქმიანობას. საოკუპაციო რეჟიმის პოზიციას რაც შეეხება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განვიხილეთ ეს ინციდენტი. მათ აქვს რა თქმა უნდა საკუთარი მოსაზრება, მაგრამ დეტალები ცნობილი იქნება კონსულტაციებში. განხილული იყო რა თქმა უნდა ჰუმანიტარული თემები გადასასვლელებთან დაკავშირებით. ვისაუბრეთ და როგორც ცხინვალის წარმომადგენლობა, საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლობა დაგვიდასტურეს, ეს არსებული პრაქტიკა თვის ბოლოს ადღიანი გახსნა გადასასვლელების გაგრძელება შემდგომშიც. რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან აყენებული იყო საკითხი, რომ მუდმივ რეჟიმში კონდეთ მოქალაქეებს თავისუფლად გადაადგილების საშუალება, თუმცა ამ ეტაპზე მათგან მიღებული ინფორმაციით მხოლოდ ეს პრაქტიკა იქნება შენარჩუნებული. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას შეეძლება თვეში ერთხელ 10 დღის განმავლობაში ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოსვლა, ეგრეთ წოდებული გადასასვლელები ფუნქციონირებას გააგრძელებენ. მომდევნო შეხვედრა კი ერგნეთში უკვე 2 მარტს გამართება. მადლობა ერგნეთიდან ნინო ფისაძე, ეგ გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.